იცის რა. Hey squad, დაბრუნდა ბიჭების ჩელენჯი და დღეს ვიღებთ 5 წამიან ჩელენჯს. Anu ras nishnevs es 5 წამიანი ჩელენჯი, რა გიხსნათ თქვენც. 5 წამში უნდა ჩამომითვალოთ 3 რამ, რასაც გეტყვით. Ყავს ისევ ორი გუნდი. ამჯერად გუნდში არიან ქრისტესია და გიორგი დანელია, ხოლო მეორე საწინააღმდეგო გუნდში არიან გიორგი და მიშო. Რომ გადავწყვიტოთ ვინ დაიწყებს თამაშს, ანუ ვისი გუნდი. მოდი ვითამაშოთ რაიმე მარტივი თამაში, თუნდაც ჯეირან. ხოლო შორის გიორგი წინა ვიდეოს დანეკარი გამოხოვრება ქონდა და ყველა წერდა როგორი ჭკვიანი მეუღლე ყავსო და როგორი кай ვიდეო გამოვიდაო. დოქტორანტურაზე ვაბარებ წევს. მეტი რა ჩემტერ. ამ ხელა კუნთიენ კაცებს რა ჯიგას გათამაშოთ. ხელი გადაწიეთ. და დაიწყო გიორგი ვერსუს ქრისტესია. თან აქ უნდა ვიждდეთ? 2 და 3 დაიწყეთ. მართლა ბიჭო? ეს მეუბნები. მორდი, თავიდან დაწე გასვალ, მორდი. მორდი. ეს ღილაკი აქდევს იმისთვის, რომ როგორც კი ჩამოთვლი ამ სამ რაღაცას, ეგრევე დააჭირო დრო გაჩერდეს. პირველი. 5 წამში ჩამომითვალე 3 საქართველოს პრეზიდენტი. გამსახურდია ზურაბიშვილი სააკაშვილი. შემდეგი კითხვა გადადის ქრისტესიაზე. ჩამომითვალე 3 სოფელი საქართველოში. ბანძა, ნაჯახაო, ლეხაინდრაო, ციგივი ამ გონი მომენტ. ნაჯახაო და ლეხაინდრაო რანაირი წაიდა ის. არ ვიცი, თუ არ არის, მაშინ ეგ არის. ნაჯახაო მანამდეა და ლეხაინდრაო მანამდე, ნაჯახაო მერე. იცის რა. მინდა შეგახსენოთ, რომ თუ ერთ-ერთმა თქვენ გონა წააგო და ვერ ჩამოთვალა ეს სამი რაღაცა, მაშინ დგებით და გერაცნობათ თქვენი გუნდის მონაწილე. და მინდა აღნიშნოთ, რომ ესეთი პატრიოტული კითხვები სასიამოვნოა და მაგაზე არ დავნიშნებია. კიდევ ერთხელ ჩვენი ხარ დაჭერა უკრაინას. შემდეგი კითხვა. ეს უნდა იცოდე შენ წესით გიო. 5 წამში ჩამომითვალე 3 ომი, რომელმაც საქართველო მოიგო. ქართველებმა მოიგეს. დიდგორი, წანისი და ბასიანი. არ მინდა წაგებ. შემდეგი კითხვა ქრისტესიას. ჩამომითვალე 3 ქართველი მომღერალი ქალი. სოფონი ჟარაძე, ზოფო ბედია და აკალი არის. ყველაზე მარტივი. ჩურჩუმია. ეცლება ჩურჩუმიას წავედი ეგრე. მიშო, კითხვა გადმოვიდა შენზე. 5 წამში ჩამომითვალე 3 იტალიური კერძი. პასტა, მაკარონი, პიცა. აა, პასტა და პიცა ეგრეი. დრო შევერ ჩაეტია, მეგობრებო. მოდი გიო, დროში ვერ შეეტია მიშო და აღარ იქნება საჭირო იმაზე დავა სწორი იყო თუ არა, რა ის პასტა, პუსტა და პისტა და ცაცაკი გამო. პასტა და მაკარონი, მეგონა რომ ერთია მაინც არის და აკომენტარი. მიდი. 5 წამში ჩამომითვალე 3 მუსიკალური ინსტრუმენტი. გიტარა, პიანინო და ვიოლინო. ეს პიანინო ზოდაშიცო. 3 რამ რაც ყვითელია. მზე. ზემზე. ზე ბურთითმა. ხო, მაინც ვიცი საერთოდ. ვიცოდი, ადე. ჩამოთვალე 3 სტუმარი, ვინც სხვაზე ყავდა სტუმრად. ბაო, ფრისეა და ისა. ოთახი. არა, რა, რა ეს მაგრამ. ოთახის ბიჭი, კაცო. არა. აქ რომ ყავდა, კაცო. ხო, როგორ არ ყავდა მე, კორსიზი. ხო, მაგრამ კორსიზი გეთქვა, ძმაო. კორსიზი გამახსენდა, კაცო. აი, ავდგები, დამჩაგრეს ხალხო, თორე მე გავიცი. თავს რო იმართლა ვერ ბოლო. სხვა მირა ყოველი ყოდა სქვადი. სქვადის ბიჭი. მიშო, 5 წაში ჩამომითვალე 3 ღირსშესანიშნაობა საქართველოსში. შეთი ცხოველი, ჯვარი და დედა არა. დედა მოსები და. ვისი დედა მონასტერი? სამეზობლოს ვერ გაცდა იმე. ჩამოთვალე 3 რამ რაც ოპონენტში მოგწონს. წვერი, თმა, თვალი. აუ ფრა მოწო. მიდი და ამტკიცე ხა, რა სისულაა ეს. 5 წამში ჩამომიძვალე 3 ჯასტი ბიბერის სიმღერა. აუ მართლა ასე არა ვარ. დედა სპიცა ვარ თუ ვიცი. მოდი მიშო შემდეგ. ბეიბე. ეგ უნდა მეთქვა ბეიბე და დაუშენდი. 5 წამში ჩამომიძვალე 3 ჩცდს პერსონაჟი. ჩემს ძაც დახალებს. აა, ზაზა, გიორგი და ნინა. გიორგი ვინ არის? გიორგი ბუ. არის, როგორ არ იქნებოდა? აა, ზაზა, გიორგი. გიორგი ვინ და
ხო სახელები ჩავიგდო ჩიკო რაღაცა გე როგორ არის ნინაც პროსტაზე ჩემი დაჟე გიორგი არ არის ვინ არის როგორ არის ის შემთხვევით რომ მოდიან ხოლმე დროების სეზონებში გიორგი როგორ არის რომელი გიორგი იყო აი ის ტიპი ქუჩაში გადადი კაცო გადადი შარავგანი გიორგიო მე მეძახთა კაცო რა ვერ მიხდით გაო ჩამომითვალე სამი სიტყვა რომელიც ერთმება ბალახს აა ბალახი ბალახი ტალახი სალახი რავი რამე სალახი ჩავითვალე სამი რამ რასაც ძილის წინ აკეთებ სამი ბანდა ჭამ ჭამ ძილის წინ ჭამ აბოლოდროს არ მაგარი შეჭამ არ მიდივარ ხო კიო ის ზუსტად კარგი კითხვა შექმნა რა ჩავითვალე სამი სიტყვა მეგრულად ჯგირო სკანი გულო გულო არა, მარა კაი ჩაუთვალოს. კანი გულო ვაფირო ხო? გულო ვაფირო არა, გულ ვაფირო, გული ვაფირო. ო არა, ო მე. აი, კაი, გულის გავი. ჩავიდოლე სამი სპორტი ბურთის გარეშე. აუ, ფეხბურთის ვიწყებდი არა და ჩოქსე ხტომა, რაგბის და დავატირე და სკაი დაივინგი, სნოუბორდინგი, სკეიტბორდინგი, როლინგი, შმოლინგი. გადაცდილი. იო, ჩავიდოლე სამი სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებ. ჩემო კარგო გენაცვალე. მესამე. ჩემო და კარგო სამი სიტყვა. ო ერთი წინა დადება გაატარა მთელი მასში. ჩამოთვალე სამი ცნობილი ადამიანი რომელიც ბავშვობაში მოგწონდა. ანჯელინა ჯოლი ბრედ მიდი და მომა. მომა ვინა? ჯეისონ მომა. მომწონდა. მომა არა ეს მომა. მომაი ოპაკი. მომილებს არ უყურებ. ჰადე. კიო, ხუთ წამში ჩამომითვალე სამი ნივთი ვისი მოპარვა შეგიძლია სასტუმროდან. შამპუნი, საპონი. ვაიმე. კარგად იყო. ნაკვია დიორი არის. ხალათი? ხალათი. ხაც უყურა შეგიძლია. ხუთ წამში ჩამომითვალე სამი სიტყვა ესპანურად. ტელემუნდო. ქომო ესტას? Mundo de cómo está. El mundo. El mundo. El de aquí, ¿está cómo estás? Ya. შემდეგი. მესამე? მიხრებ იტალიურია ხომ ეს? ტელემუნდო, ტელე გადაცემა, სამი სიტყვაა, ორი სიტყვაა. ომო ესტას, მე სამე და მე ოთხე. და ესპანური ვინც ის დააკომენტარა. არა და სულ რაღაც რამდენიმე დღეში მიდივარ ესპანეთში ხალხო. გამოეცი სამი ხმა, რომელსაც ცხოველები გამოსცემენ. უჰუ, მიაუ. მიაუ. ხა, ხა. უჰუ, მიაუ. ა, გიძე წასახიდან არის ჩვენ. რა, იტულება. ვერა. მინდა მიხტარა იყო. მე ეგრევე შეიძლება. სკეთელი ხემიშებიან ალბათ ესე. პირველი იყო ძაღლი. ხო, მე მიაუ და მიაუ. და მე ხო თქვა და მიაუ არის ხა რა ინტონაციაში თქოს და მიაუ. უჰუ, მიაუ. აი, ინტონაციის რა არ მქონდა. ჩავოთვალე სამი ნივთი რაც გინდა და არ გაქვს. თვითფრინავი, ვერტმფრენი და ლასტოჩკა. რუსულია, რა ლასტოჩკა, ბრატ, არ დააჭირე რუსულ. რუსულად მაიცარგეთ. მიშო, ჩავითვალე სამი ქართველი მეფე, რომლის სახელიც არ არის გიორგი. დავით გოგასალი, ვახტანგ. მეგობრებო, ვახტანგ გორგასალი საფრანგეთთან ცხოვრობს, იგი გაიზარდა. აა, ბიჭო, ერთი დავით გორგასალი მოდგი მაგაზე ვაფშე გამიჩენს. ბიჭო, მე კიდე დავით გორგასალი და მე მიადგა ვახტანგს და ვახტანგს გაიჩენდა. ой ведь это შეგვეძლო ამ ტურის წამოღება ხუთ წამში ჩავთვალე სამი ზოდიაქოს ნიშანი კურო მერწყული ტყვეი მერწყული ეგ რადული იყო და მერწყული თქვი თუ მერწყული მოიცა და დაახვიეთ ანან მახსოვს მერწყული ხო და თუ სარეთურად თქვი ძმაო ხო და მერწყულია და რა თქვი ეგ ხო რა თქვი
მერწყული. მერწყული, ნახეთ რა, მერწყულია თუ მერწყური. იასთან რომ მერწყული. აი რა ასია გეკარეს. აწყური, ტაბაწყური. ჩამოვითვალე სამი მსახიობი, ვისაც ოსკარი აქვს აღებული. ბრედ პიტი, ლეონარდო დიკაპრიო, რიჩარდ გირი. ბრედიც აქვს აღებული? არა, ხო და ძალიან საეჭვო იყო, რა შეიძლება არ ქონდეს. ეს მინდა. შეიძლება რიჩარდ გირსაც არა. ბაჭი რიჩარდ, არა. მე დაუჭირე. იქნება, ბრედიც არა აქვს აღებული. დიკაპრიომაც ეხა არის. როსტა ჩამოთვალე რა, არც ვიცი ვის აქ და ვის არა. რიჩარდ გირს აქ თუ არა, ეგეც არ უთურა. ხოდ წავში ჩამოთვალე სამი რამ, რაც წვანეა. ბალახი, პლანი და პლანის ბალახი. ო, ბალახი, სამი რაი. ო, მარა ბალახი და პლანი. ლობი, ლობი. პლანიო. ხოდ წავში ჩამოთვალე სამი მანქანის ნაწილი. ადვესკა, კუბარები. აუ, იტოში ამის დავატა. რა გჭირდება დღესა მანქანის? სიჩქარე რა, სიჩქარე. მეგობრებო, სიჩქარე. რომ გაიხსენოს ბოლო 3 დღე, იქაც დღეში რამდენიმე ნაკლაზე გაზის ხოლმე რა. რა ჭირს? ო და ბა სიჩქარე რა. აი აი აი. ხო წავში ჩამოვითვალე სამი ძაღლის ჯიში. დოგო არგენტინო, ბულდოგი და ტერიერი, ბულტერიერი. სამი რამ, რაც შეიძლება დაინახოთ საში ახედვისას. ღრუბლები, სტრატოსფერო, ატმოსფერო. სტრატოსფეროს დაინახავ, არა, არ ვერ დაინახო, მაგრამ ზე ვიტყوري, როგორ ხედავ, შენ ვერ ხედავ. დაინახო, ხოდა კითხავ ვერ გაიგერო, ეს დაინახვა შეგიძლია. თვიმ ზე ხარე. ჩამოთვალე სამ იუთუბერი, ვისაც ჯიდის კვატში მოიყვანდი. მოიწვევა. ნინივიენი, ოზი, ოქტოპუსი. ჩავთვალე სამი ადგილი, სადაც ოპონენტთან ერთად ხარ დამყოფი. სვანეთი, რაჭა და ფილისი, ფერან. რა ჭიმიშა, პირი დაიღე. არა, აღიარო თუ რა ქეთა ფლანგმა. არა, აგით, ანუ დანელიებმა მოვიგეთ. აშკარად უნდა აღიაროთ, რომ დანელების გუნდმა მართლაც რომ მოიგო, დაწინაურდა. რატომე? რატომე იქ გიკითხები? რატომ? რა ნაკითხობს მისო? ო, რა არის? რადგან ფიქრობთ? მივალს. რა ვიცი? კომენტარებში დაუწერეთ სამ არც რომ გაზარდოს დრო. 10 წამი, ვითხოვთ მინიმუმ 10 წამს. ეს არის სამიანი ჩელენჯი და მე როგორ გინდა? შემდეგი იქნება 1 წუთიანი ჩელენჯი. ერთი წუთი ვიფიქრეთ ჯასტინ ბიბერის ტრაგედია. საათ ნახევარი ჩვენ. მადლობა მეგობრებო რომ გიყურეთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, გამოიწერეთ ჩვენი Instagram რომელიც აღწერაში ამითებული. და ჩემი YouTube არხი რომელიც ახლა მომენტში გაუქმებულია და იმედია აღფერილი იქნება ვიდეო რო დაიდება. ხო, შემდეგი ესეთი ეპიზოდი კარგი იქნება. თუ გარეთ გადავიღებთ, მაგასაც ვეცდებით, გარეთ გადავიღებთ, ასე რომ ეგ არის. წავით ახლა გადავიღებთ. გარეთ გადავიღებთ.